行，哎，我确实活儿在为做啥子过，为啥没得人家在吃嘛？没说的，没说。好黑嘛，搞的，是没哦，干嘛就把麦克风缩了？马威的拖去，没啥没的，给他吃嘛？没管你没说的，哎，大哥为啥干他么做？没管他喂，没管你没说的，说了的。他们都不太过来吧？就是那个帮手，罗密斯阿里阿里。哎，还去外面找他妈给他吃嘛？是，好，因啥子不吃？那不是给尔给铁树里打头路上子？А винц гуцнопс кавагзелот гадацема და ამას ვიწერთ სანამ დაიწყება ფესტივალი, თბილისის კინოფესტივალი. თუმცა ამ გადაცემას თქვენ სავარაუდოდ ნახავთ უკვე დაწყებულ ფესტივალზე, ახალ დაწყებულზე. და მე მგონი ერთ-ერთი თემა, რომელზეც შეგვიძლია ვილაპარაკოთ, არის მოკლედ ყოველ შემთხვევაში თბილისის კინოფესტივალის თემა. ქონდა საშუალება გადაგეხედა ფილმებისთვის, სიისთვის. კი, რაც ვიცანი და რაც ნანახი მქონდა, ან რამე ვიცოდი იმის შესახებ, ხო ეგ ფილმები რაღაც კი და ჰაილაიტი და რა ჩამოყო ხარ თვალებში ამინთო და არის რაღაცები რომელიც არც გამიგონია ჯერ და არც რამე ვიცი მათ შესახებ და მაგის გარდა კიდე რა არ მახსოვს ვიცი რა შემხვდა მაგრამ Facebook-ზე შემხვდა ვიღაცის რეკომენდაციები და მაგითაც შევხედე ხო ეგ არის ხო, მე მგონი ან რაც ნახე, ანუ ჯერჯერობით არ მქონდა საშუალება რაღაცა დეტალებში შევსულიყავი და დეტალურად შემესწავლა და ამ ყველაფერს გავაკეთებ და თან მაქვს ხოლმე ეს ყოველწლიურად, მე მგონი მეხუთე წელია სიებს ვაკეთებ ხოლმე, რა ფილმების ნახვა შეიძლება ფესტივალზე და 10-15 ფილმს შევარჩევ. თუმცა ეს ჩანაწერო უკვე დადებული იქნება ეს ალბათ. თუმცა რაღაცა ზედაპირულად ქონდა საშუალება მე ნახა, რაც იყოს სია და საინტერესო რაღაცები იდო, საინტერესო ფილმები იყო. მაგრამ ყველაზე მეტად რაც მახარებს არის ის, რომ აი ამ სიებს რო ვაკეთებ. ამდენი წელია არ მახსოვს, რომ ორი ფილმი მოხდარიყო ამ სიაში, ქართული. ორი ქართული ფილმი. და ძალიან ორივე ძალიან კარგი ფილმი არის. ამ ფილმებზე ვილაპარაკეთ ჩვენ მეტნაკლებად პოდკასტში, სხვა პოდკასტში, საუბრო პოპკულტურაზე, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ, დავლინკავ ამ ყველაფერს. მაგრამ მე მგონი არ გვაწყენს, რომ კიდევ ერთხელ ვახსენოთ ეგ ორი ფილმი. ერთი არის უარყოფითი რიცხვები, უდაბერიასი და მეორე არის ღორი გიგალი კლიკაძესი. ეს ორივე ეს ფილმია, რომელიც აი იმიტომ კი არ ვარჩევ მე მაგალითად, აი უბრალოდ ვიტყვი და მე შეიძლება გააგრძელო, მაგრამ მე არ ვარჩევ, იმიტომ რომ ქართულია და რაღაც კვოტას ვაძლევ. არა, ეს ის ფილმებია, რომლებიც მოხდებოდა სხვა შემთხვევაშიც ამ სიაში, ანუ ზუსტად იგივე კომპეტ შეჯიბრში არის სხვა ფილმებთან, უცხოურ ფილმებთან, რომლებიც აი შეჯიბრში გუდგება, ნამდვილად. ორივე არის სადებიუტო ფილმი და ძალიან გამოსარჩევი არის ორივე ნაწარმოები, იმიტომ რომ ახალგაზრდა რეჟისორები არიან, პირველი ფილმი გამოვიდა და ორივე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან განსხვავებულები არიან სტილშიც, თემატიკაშიც, ბევრ რამეში, მაგრამ ორივე ძალიან კარგი ფილმი აღმოჩნდა როგორც ფილმი და ყველაფერისგან დამოუკიდებლად და აუცილებლად უნდა ნახოთ. არა, არც მოხსენდება ესეთი კარგი ფილმები, ვთქვათ, ქართულ კინოში რომ გაკეთებულიყო, ნუ იყო ნამე, გამორჩეული ნამდვილად. მაგრამ ესე გრძელ დისტანციაში რომ შევხედოთ, ბოლოდ 20 შეიძლება 30 წლის საუკეთესო ფილმებიც კი აღმოჩნდეს რა ესენი. კი, მანუ აშკარად ახლა რაც ბოლო დროს მინახავს რაღაც განსაკუთრებით ღორი. ღორი არის ძალიან განსხვავებული ფილმი და რაც ბევრჯერ მაქვს უკვე ნახში მე ყველაფერი. ხო, რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო და უფრო მომწონს ეს ფილმი. ძალიან განსხვავებულია ყველაფერი. და აუცილებლად არის სანახავი, რომ ნახავთ, მე ლაპარაკი თქვენც ხო გინდებათ და ხო, ჯერჯერობით არ ყოფილა ამ ფილმების საქართველოსში ჩვენება ფესტივალებზე და რაღაცა, ну ლოგიკურიც არის რა, მაინამაინც ჯერჯერობით ხალხმა არ იცის რას, მაგრამ ხო, საინტერესო იქნება როგორი რეაქცია იქნება მაყურებელს საყოველთაო. კი და ну პრინციპში ეს ყველაფერი არ არის, იმიტომ რომ მაქსიმუმ რამდენიმე კაცს უნდა ნახოს სეანსი რა. ხო, არ ვიცი, ახლა დამავის და მაგის ნახვა, რომელ დარბაზში გადის, ხო არ გინახავს თით დარბაზია თუ რა. ორი ნახე უბრალოდ იყო და ერთი სეანსია. ერთი სეანსი და მე კიდე ორი თუ სამი სეანსი გამეორების იყო რა. ჯამში შეიძლება ვთქვათ 200, კიდე შეიძლება მქონდეს. ა სამი სეანსია სულ? ხო, იმიტომ რომ ერთი არის პრემიერა, როგორც ეს. და მე ფესტივალის ბოლო დღეს თუ ბოლო წინა დღეს არის კიდე ორი გამეორება. სამი სეანსი ნორმალურია, ხო? კი, მაგრამ მაინც როგორც წესია ისე უნდა მოხდეს და რაც მიხნიშნავს რომ მეერე დადგეს კიდე. ის რას ვფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ ანუ საფესტივალო ფილმი კი არის, ანუ ესეთი საფესტივალო
თემატიკის ფილმია, მაგრამ ამ დროს მე მგონი კომერციულადაც შეიძლება ძალიან ისეთი იყოს, არა? ანუ როგორ შენი ვარაუდით როგორია? კომერციულად მოგებიანია? საფესტივალო, იმიტომ რომ საფესტივალო ფილმში შეიძლება ჩამეთვალა მესამე ფილმი, რომელიც წელს გამოვიდა, საინტერესო იყო და თხმა თავისი წონა აქვს რაღაცების გამო დიმიტრი მამულიას ფილმი რო ასევით. რომელიც ასევე იქნება ფესტივალზე. ხო, რა ქვია მას? ბოროტმოქმედი, ხო. რომელიც თუ რამე არის საფესტივალო, ეგ კიდე ეგ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ძალიან ეგ ზუსტად საფესტივალო ფილმია, რომელიც რაღაც ნაკლებად. მაგისგან ნამდვილად განსხვავდება ეს ჩვენ მიერ დასახელებული ორი ფილმი. მნიშვნელოვნად და მე არც ერთ არ ჩავთვლი ეგეთ საფესტივალოს რა. იმიტომ რომ ოკეი, ფესტივალების მოსავლელია რაღაც პერიოდი, მაგრამ მაინც რო თქვა თემატიკითაც და რეჟისორების დამოკიდებულებითაც მე როგორც ვიცი უფრო სახალხო ფილმები არის, რომ სანახავად არის რა და რაც შეიძლება მეტი უნდა ნახოს და რაც მეტი ნახავს არამატო რეჟისორებს მე ძალიან გამიხარდება როგორც გულ შემატკივარს მაგ ფილმების. იცი რა ვფიქრობ, ანუ ორივე სახალხო სანახავი არის და პრინციპში, მაგრამ განსხვავებული მიზეზების გამო ჩემი აზრით, ანუ ახლა რას დავფიქრდი, რომ ღორი იმიტომ რომ არის ძალიან ქართული ფილმი, ანუ ძალიან ქართულ თემატიკაზე არის და ყველასთვის ნაცნობი თემატიკა არის და უარყოფითი რიცხვები შეიძლება იმდანაც არის ქართულ თემატიკაზე, უბრალოდ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ის როგორც არის გაკეთებული, არის ძალიან ისეთი როგორ თქვა, კაცრი ნარატიული სტრუქტურა აქვს, ხო? ანუ უბრალოდ ის, რასაც მაყურებელი შეიძლება ძალიან ისე, ანუ მამულიასგან განსხვავებით, რომელიც არის ძალიან ქართულში რო თქვი, რომ ეს ამერიკული ფილმია მეტი. ხო, ხო, შენ რა თქვი, ხო, მაშინ. ანუ უფრო კლასიკური ისეთი კარგი გაგების მეინსტრიმული მაყურებლისთვის ფილმი არის, განსხვავებით მამულიისგან, მამულიას ფილმისგან, რომელიც არის ძალიან გაოტური, ხო? ხო, და მან ეგ დრამატურგია ცალკე თემა არის მაგ ფილმში. მოკლედ, კი, აი, კიდე ის არის რა, მაგალითად ძალიან მაინტერესებს რა გამოვა, იმიტომ რომ ყოველთვის ძიმე შედეგებს ვიღებთ ხოლმე. ოღონდ ამ წინასწარ არ იყოს ლანა ღოღობერიძეზე მაქლაპარაკი, იმიტომ რომ ბოლო ფილმი როდის გადაიღო და ახლა რამდენი წელი 90-ის არის. 90-ის არის თუ არ ვცდები, ხო? 11 შეიძლება და ნახოთ რას გადაიღებს, იმიტომ რომ ქართველი რეჟისორები ასაკში დედა თუ ვერ გამოირჩევა ხოლმე მისგან. თუმცა ღოღობერიძეს არ ეთყობა ასაკი, მაგრამ ის არის ეს. არ ცხოვს არ ეთყობა ჩემი აზრით. ხოდა ძალიან საინტერესო რა გადაიღო მაგალმა და რა რით წარდგება ჩვენ წინაშე. თან როგორც ვახსოვს, შეიძლება მანკაში ვწდები, მაგრამ ფორმზე არ გამოგვატანა ეგ ფილმი, რომ არ იძლებაოთ რაღაც რა ხო. ასეც რას რა. ხო, არ ვინახავ ყაჩელის საუნდტრეკებით და. ნახოთ ეგ საინტერესო. მოკლედ ქართული რა ქვია, მას სექტორი კარგად არის წარმოადგენილი. ეს კარგად და წესი საინტერესო რაღაცები იქნება. ხო, სხვა მიმართულებით ერთი მენიშნა რომ არისო კანის გამარჯვებული, მაგრამ ალბათ გასაგები პარაზიტი არისო, იმიტომ რომ ყველა ნახა ალბათ, უკვე ჯერთი რო კინოში გადიოდა და მეორე ინტერნეტში ძდებს და აბსოლუტურად ყველა ნახა, თუმცა რავი, დარბაზში ვარც არ ვთქოდი კიდე ერთი ნახაზე შეიძლება. კიდე რა იყო? ანუ დარდენების ახალი ფილმი იქნება, რომელიც მე არ მინახავს. ხო, საინტერესო იქნება. ასე იქნება კენ ლოუჩის ფილმი, რომელიც მოკლედ შემიძლია. რომელიც ასე უკვე იდგა კინოთეატრებში. ხო, მაგრამ იყო ჩვენ კინოში ნახეთ, მაგრამ პატარა დარბაზები იყო შედარებით და ანუ გასაგები ხა კალმა უჩზე ხა შედარებით დარბაზებს ვერ გავხსნებოდა და ცოტა შედარებით მოკლე პერიოდი გადიოდა სხვა ფილმებთან შედარებით. თუმცა მე მგონი მაინც ეყოლება ნახველი ფესტივალზე და უნდა ყავდეს კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან კარგი ფილმი იყო. კენ ლოუჩი 90-ს არ არის, მაგრამ 93 წლის არის და იმის მერე რაც დენიელ ბრეიკი გვეგონა რომ ბოლო ფილმი იქნებოდა და არა, ლოუჩი არ გამყავს მანდ ისე როგორც არის ამ რაღაც ხოლო ქართულ რეჟისორებს გვეკლაპარაკი. ერთ-ერთი გულისხმობა ისა, რა ქვია. არა, ეგ გასაგებია, მაგრამ უბრალოდ სადზე. არა, ის თქვა მინდა, იცი? ლოუჩმა რო გადაიღო თავის დროზე დენიელ ბლეიკამდე რო გადაიღო ფილმი ჯიმის ჰოლი. ჯიმის ჰოლ ქვია იმ ფილმს, რომელიც შედარებით სუსტი ფილმი არის. და ის იყო ლოუჩის პროდიუსერი იყო ჩამოსული თბილისში და ხო, ქონდა საშუალება რომ მენახა და ის ამბობდა ესეთ რამეს, რომ როდესაც ჯიმის ჰოლი გადიოდა პრემიერაო, ესე ჩუმად მითხრაო, რომ ესაო რა ქვია, ამ ფილმით არ ღირსო დამთავრებაო რა, შედარებით სუსტი იყო და მე გადაწყვიტა, არა და გაცხადებული ქონდა რომ თითქოს ბოლო ფილმი იქნებოდა. მე გადაიღო დენიელ ბლეიკი და ანუ რაღაც მაგნუმ ოპუსი დაიდო შეიძლება ითქვას, მაგრამ
მაინც გადაწყვეტა კიდე გაგრძელება, იმიტომ რომ პოლ ლავერტი ვინც არის სცენარისტი, მაგას ჰქონდა გამზადებული ეს სცენარი რა ამ ფილმისთვის, სორი ვიმისთვის და ანუ ძალიან მაგარი, ძალიან ძლიერი სცენარი იყო და ანუ ფილმშიც ჰქონდა ამის საშუალება რომ გვენახა. სცენარი ალბათ იყო ყველა ერთ, ნუ ყველაფერი კარგი ჰქონდა, მაგრამ სცენარი ჰქონდა ძალიან ძლიერი და აი ზოგადად აი ესე პარალელზე რომ წავიდეთ ქართულ კინოსთან რა, მე ვთვლი ხოლმე რომ ეგ პრობლემა აქვს ქართულ კინოს, რომ და ეს შედარების კონტრასტის ის რომ გავაკეთოთ, პრობლემა იმ ხრივ რომ კვლევის პრობლემა არის ხოლმე. ანუ ეხლა სორი ვიმისში როგორი პერსონაჟები იყო, აბსოლუტურად ყველა პერსონაჟი ისეთი მდიდარი იყო, ისეთი მდიდრო კარგად გაკეთებული პერსონაჟი და იმდა ნაკლევი იყო ეს თემა ეთყობოდა, რომ ნებისმიერ პერსონაჟს შენ შეგიძლია გაყოლოდი, ანუ და მიხვდარიყავი როგორი ტიპი არის, როგორ მიდის სახლში, რას აკეთებს, როგორ ცხოვრობს, რა აზრები აწუხებს და რაღაც, აბსოლუტურად არ მარტო მთავარი პერსონაჟები, არამედ ყველაზე ესეთი მეორე ხარისხოვანი პერსონაჟებიც კი, აი ეს კაცი რო არის რა, ეს ფლობელი ვინც არის რა, იმ კომპანიის, ხო, მელონი არ ხო, ის რო აი ეს მონოლოგი რო აქ რა მოკლე რა, იქ გეუბნება, მთლიანად გეუბნება ვინ არის რა, ხვდები, ანუ და იცი რა ეს ადამიანი რო პროსტა კი არ არის რაღაც აქ პერსონაჟი, აი აქ რო განასახიერ, ანუ თავის ცხოვრება აქ და რაღაც და ეგ მინდოდა მეთქოდა, ხო და თან აბსოლუტურად ესეთი დამაჯერებლები არიან, ხო, ყველა პერსონაჟები არიან ისეთი ადამიანები, რომელიც ცხოვრობენ მაქვეყანაში და არიან რა ესეთები. მე დანიელ ბლეიქი რო ვნახე, მე დანიელ ბლეიქი რო ვნახე. პირველი მე შენ რომ მე დანიელ ბლეიქი ნახო. მად მიკვირდა რომ ნუ ინგლისში რატო არიან მეთქი ეგეთი ძალიან ბევრი არც მაქს პოს როგორ და ხო, ისეთი ტიპის ადამიანები რომ უზოდეს ბრიტანელს რო ვიტყვი, ინგლისელს რო ვიტყვი, შეიძლება არ წარმოგიდგეს რა, რომ თქვა განათლების დონე ეგეთი დაბალი იყოს იმ ქვეყანაში, ან ესეთი ადამიანები შეხვდნენ. და მეკვირდა ეგ რა, და ამ ფილმში ძალიან არის წამოწეული, რომ აი ისეთი ანუ სოციალურ დონეზე ადამიანს პერორამი აკლიათ. აი ესეთი პერსონაჟები რო არ ყოფილიყვნენ იმ ქუჩებში, ან იმ გარემოში, რა გარემოში ფილმია გადაღებული და სხვა ქვეყანაში რო ჩადეს, ვთქვა. აი კენია რა გამოხსენა, მაგრამ რაღაც ეგეთში რა, შეიძლება გეთქვა რომ აი მესამე სამყაროს ხალხია რა. ვერნაირად ვერ ჩაცხოვრა. ეგ საინტერესოა რა თქო, იმიტომ რომ მე როდესაც ნახე, ჩემთვის არ იყო, მაგრამ მე მიცხოვრია ბრიტანეთში, სტუდენტური წლები გატარებული ვთქვა და ან ჩემთვის ნაცნობი იყო და აი ეს გარემო, ესეთი ხალხი, ხა ბევრი შეხება არ ქონია მაინამაინც სტუდენტობის, მაგრამ ქონდა რაღაცა, ვიცოდი რომ ესეთი ტიპის ესეთ სოციალურ პირობებში ბევრი ბრიტანელი ცხოვრობს. ამიტომ არ იყო გასაკვირი და პირიქით იყო რომ ძალიან ბუნებრივი ჩანდა ჩემთვის ყველაფერი და ძალიან მაგიტო ამ რო კარგი ნაკლები ჩანდა, იმიტომ რომ ძალიან ნამდვილს გავდა ეს ყველაფერი. სოციალურად ძალიან დიდი ხო, თუმცა შერასაც ამობ მესმის რატომაც არის, იმიტომ რომ გარედან როდესაც უყურებ სხვა არის, ხო? ანუ რას ვარ შეჩეული ბრიტანულ ძალიან стереოტიპულ რაღაცებს ვარ შეჩეული ბრიტანეთი და რაც მოდის, ხო? ხო, ნუ არისტოკრატია რაღაც მაღალ. აჰა. დაუნტაუნ AB და ბოდიში რო გაწყვეტილებ, ეგ რო ვიყავით კელოუჩ ჩვენებამდე რეკლამა გადიოდა და დაუნტაუნ AB-ს ფილმის რა. ფილმი გამ ფილმად გამ ხო, სერიალი. დარბაზშია, ხო? ხო, დარბაზში რა და ტრეილერი იყო და მაგაზე ლოუჩს აქვს ნათქვამი მაგ ფილმზე კონკრეტულად, რომ ეს კინო არ არისო რა და ეს ფილმები არისო შექმნილიო იმისთვის, რომ დაგაძინონო რა და ანუ ანუ ძალიან მოგთენთონო რა და დაგავიწყდო ყველაფერი და თან ტყოილია ვარ ყველაფერიო და ძალიან სასიცილო იყო რა ტრეილერი გადიოდა ზუსტად კელოუჩად. ფილმი რო გაძინებს არა. არა, ხო, კარგი გაგები ჩარავ. აი, ლოუჩმა ასე თქვა, მაგრამ ჩემთვის ისეთი დიდი ღირებულება ფილმისთვის. სხვა გაგები თქვა, მიძინება თქვა, გონების მიძინება და რა. ხო, ეს ის არის, რა, მოური, ან ჩაგეცნება მოწყალობისგან. არა, არა, კონკრეტულად თქო კი რა. შეიძლება ჩაგეცნოს სტარკოვსკის ან რაღაცაზე, მაგრამ მე იფიქრო, მაგრამ აი ეს არ გაფიქრებს, გითიშავს რა ტვინს რა ზოგადად რა და მიგაძინებს ეს. სახელს ვერ დავასახელებ, მაგრამ ეს იყო. მეორე ტიპის თანაც ნახეთ. მანდ იყო ზუსტად ან ჩემთან ერთად მეგობარმა ნახა რამდენიმემ და ერთ-ერთი იყო დამსვლელი, რომ იმიტომ მინდა ამ ფილმს ნახავ, თან გონდი მეორად ყურებდა, რომ ვიცი რომ კათარზისი უნდა მომგვაროსო
და მე მეხარება ადვილად დაძინებაშია და ესეთი ხო, მოხარებლური მიდგომა აღმოჩნდა ლოუჩის მიმართ. ეს მოდი ესე სპოილერის სახით ვთქვა, რომ კათარსისი არ დგება. რაღაც მომიჩნდა. ხო, მაგრამ ბევრად ყველამ თავისით ნახოს და ბევრად უფრო პესიმისტურია და ბევრად ესეთი დარკი არის ვიდრე დენიელ ბლეიკი. დენიელ ბლეიკში უფრო რაღაცა იმედი მეტი ჩანს. მაგრამ მე არ ვიცი, ვიღაცებს მაგალითად გავიგერო თითქოს მაგიტო არ მოეწონა ეს შედარებით დენიელ ბლეიკთან, მაგრამ მე არ ვარ დაწუნებული რომელი უფრო მომიწონა, იმიტომ რომ და რომელი მიდგომა უფრო სწორი და რომელია უფრო კარგი. აი შეიძლება ესე ჯობდეს, შეიძლება ესე ჯობდეს, რომ აი ესე გამოუვალის დაგიხსახოს, რომ უფრო გადაგვიწეს რაღაცეებში რა. ხო, დამატრობილად სამნიშნავანი იყო ჩემთვის. ბოდი შემაზე გამძე. მესამე სამყაროს ხალხს ვერ ვლაპარაკობ და ჩვენ თქვა დამყოფი ხარ და ერთხელ მეც ვარ დამყოფი ამ სამყაროში. ხო და ესეთი ხალხი არ მეგონა თქვა, რომ იქნებოდნენ და მე გარდა კინოსი ზოგადად ცხოვრებაში შევჯექი პრემიერ ლიგის როგორც მიმოხილებზე და ეგეთებზე და ეგეც რა მოუწერე რაღაც ბიტის პან ტელევიზიის გადაცემები რა მოუწურე მე გადავედი ფან პეიჯებზე ხალხი ჩვეულებრივი ადამიანები თავიანთ გუნდებზე ლაპარაკობენ და არჩევენ და აი მაგათ გადაცემებს რა უყურებ ხოლმე ამ პოდკასტებს როგორ ჩვენ დაინათ რო შედან რა თავიანთ გუნდზე ლაპარაკობენ მე რეგ ზოგი ზარები ჩემოდის აი იქ უკვე ჩანს ხალხი რა ზუსტად ის ხალხი ჩანს რომელიც ლოუჩის ამბებში არის რომელიც დარეკავენ და სიტყვას რო ვერ ამავენ ერთმანეთს აზრის ჩამოყალიბება რა უნდათ რო ვერ აყალიბებენ არა და გუნდი უყვართ და რაღაცის გამოქმა უნდათ რა იმაში არის ნერვიულობენ რომ რატო ეგრე გაყიდა ის რატო არ გაყიდა ეს რაღაცა და ლაპარაკობენ ან უნდა საუბარი მაგრამ შეიძლება ისიც გითქვა რა თქვა აი განაცხადება აკლია ზოქს და როგორ მივიღეთ რომ ინგლისში თქვა ეგეთი ხალხიც არის როცა ყველაზე დიდარი და განათლებული ქვეყანა არის რა და ან რეალურად მართლა არის ამ და ეს გეფი შესამჩნევი ხდება რა და ეს ფილმი ის ზარი გაქვს მოსმენელი ახალი წასული რო იყო ფერგი უბრალოდ გამახსენდა ფერგიუსონი რო იყო ახალი წასული გონდიდან და ვიღაც მთვრალი როგორ შემატკივარი რო რეკავს და ფერგიუსონი დააბრუნდეთო აი ძალიან მაგარი ის არის და ოღონდ აღმოჩნდება რომ ის სად რეკავს მანჩესტერში კი არ რეკავს პოლიციაში რეკავს და აი ვიპოვე მაგ შევეცდები ვიპოვე რა ეგლეკი და დავლინკო რა Hello, you through to the police, how can I help? Yeah, could I speak to Sir Alex Ferguson, please? Not via please. 999 line, I'm afraid, no. Sir Alex, the result is all wrong. ხო, ისე ის იყო ბერმა აღნიშნა ეს არა მარტო იქ ჩვენებაზე რომ ყავით, მაგრამ მე კიდე სტატუსები გქონდა Facebook-ის, იმიტომ რომ ეს გადიოდა იმ დარბაზში გადიოდა ქავთრაძის ახალგაზრდილ მოლში და რომ გამოვედით ფილმი იყო იმ სახით რომ ხალხი ეზიდებოდა რა ღამის 12 საათზე ხალხი მუშაობდა და ბერმა აღნიშნა ძალიან იმიტომ ძალიან ზედაპირზე იდეს ყველაფერი ფილმი გრძელდებოდა რეალურ ცხოვრებაში რა და იმიტომ რომ ახალი შენობა იყოთობოდა კიდე მუშაობდა ხო ზუსტად ის გასულში იყო ის ხდებოდა პირველი იყო და აბულ ფოთაშორის მაქსიანსიდან რომ გამოვედით. ხო, მოკლედ ეს ფილმიც მე ამ ფილმს რაღაც ცალკე გამოვიდა პრინციპში ლაპარაკი, მაგრამ ფესტივალზე იქნება ნაჩვენები, არ ვიცი რამდენი ჩვენება იქნება, მაგრამ ხო, თუ არ გინახავთ ეს ფილმი, აუცილებლად სანახავების რიცხვში გავიყვანდი. რა მოგვიტანე კიდე, აბა? ფესტივალთან აკავშირებით აღნიშნა მინდა კარლო, ანუ ზოგი ეს სამატებს ხომ არ ვიცი ზოგიერთ საკითხში ამოვენ კარლო რეიგადას და ზოგი ამს კარლო რეიგადას ან კარლოს საქართველოს კარლოს კარლოს ხომ ეცეგრე უბრალოდ მე რაღაც სხვებს რა უსმენდი საერთაშორისო რაღაც ინემსა იქ კარლო თქვა და ხომ არ აქვს მნიშვნელობა ეგ კაცი ჩამოდისო ამოვენ თუ ფენები არ გადადეს ისე და რამე ხელი არ შეეშალა რომელიც ნუ ბევრის აღარ მოსწონს ეგ რეჟისორი, ან აქამდე წარმოწონდა ანგლიზიანებიდან, მაგრამ უთუოდ გამორჩეული ხმა და გამორჩეული კინოენა და ის არის რა ქვია, კინო ადამიანია. თანამედროვე კინოს სამყაროში და ნუ არ ვიცი ჩამოსვლით ოკეი, ის არის რა ქვია, ჩამოსვლები სადმე დამოკიდებულებას რა შევეშოთ. კარგია რა. ხო, და თან ჩამოსვლის გარდა მისი ფილმების რეტროსპექტივა იყო. ხო, მაგრამ მივდიოდი. იმის თქვა მინდოდა რომ ოკეი, მასტერკლასსაც ჩაატარებს, მგონი და საინტერესოა ეგეც რა. და
გარდა მაგისა, სულ რა ხა 5-6 ფილმი აქვს და საინტერესოა ხალხამდე, ხალხისთვისაც, ან როგორც ვთქვი, საქართველოს ძალიან ბევრი აფასებს და ძალიან ბევრს უყვარს. ყოველ შემთხვევაში ფესტივალებზე ვინც დადიან, იმათვის ყველაზე კარგად ნაცნობი იქნება და შეიძლება არანფერს არ ეუბნებოდეს ჩვენი ეს ლაპარაკი კარლოს რეიგადას, იმიტომ რომ ჩვენზე უკეთესოდნენ და ყოველფერი გადაზეკვრა. და ჩვენზე უკეთესია მე რეიგადას. ხო, შეიძლება გადაზეკვრებული ქონდეს. მაგრამ საინტერესო მგონია ლაპარაკი, იმიტომ რომ ამ ფილმები თქვა ოკეი, ეს რა არის, საიდუმლო ნათელი, silent light რაც არის, ზირთად მაგით არის განთქმული და ალბათ ყველაზე კარგი ფილმი ეგა. აგრეთვე ბრძოლა ზეცა შემბრძოლა, ماشي როგორ. ზეცა იყოს მანდ 60-ში heaven, ისე როგორ არის სასფეველს, მაგრამ ზეცაში იყოს. საინტერესოა მისი ხაპონ პირველი ფილმი რაც არის, ჯეფენს რო ძახიან ხოლმე და არასდროს არ მესმის ჯეფენ რატომ? მეტად ის ისიტა მექსიკურად ეძახს და ეს მაგრამ. ხო და საინტერესო ფილმებია და განსაკუთრებით ბოლო, რომელიც ბევრისთვის გამაღაზიანებელია, ბევრმა ვერც ნახა ბოლომდე და თან არც მოეწონა, იმიტომ რომ შარშა ფესტივალზე რა იყო, ხო შემდეგ ხო საინტერესოა იმით რომ არის კაკოლდინგზე და კაკოლდინგზე ფილმები ჯერ ხოლმე თითქმის არ მოიპოვება სხვაგან და მოკაცმა გადაიღო და თავის ცოლია თამაშა და თვითონ კაკოლდინგებს თავს, ხო და საინტერესო სანახავია რა ვიცი რა და მაგაზე შენაპირებ ხო მაგაზე არა მე ფესტივალზე ალბათ ვერ იქნები ვერაფერს ვერ ნახავს. აა არა პირებს საერთოდ. ხო ალბათ ვერ მოვერ მოვწევ, მაგრამ იმისთვის რომ ხალხისთვის მეთქვა საინტერესო რაღაცებია. მე უბრალოდ დღემდე გადაცემასთვის ის ჩარჩენილი რაღაცები მაქვს რა თქვა ზიაზეც იყო. ხო. ხო და შედეზე ვერ ვლაპარაკეთ და მოდი იმით დავიწყებ კურიერზე. მაგრამ შევახსენოთ ხო რა რა შედრეში რა კონტექსში ვლაპარაკოთ. ვისაც არ უნახავს ძინა გადაცემა, ძინა გადაცემაში ძალიან ბევრი ლაპარაკეთ და ვერ მოასწრეთ ლაპარაკი ბიაფზე, ბათუმის კინოფესტივალზე, რომელიც უკვე დაგვიანებულია ჩვენი გადაცემისთვის, მაგრამ შრედერსთან ჰქონდა გიორგი საშუალება რაღაც ერთი ორჯერ გასაუბრებოდა და დასწრებოდა მის მასტერკლასებს და მოკლედ ვერ მოასწრეთ მას ლაპარაკი და ეხა გიორგი ლაპარაკებს მაგ თემაზე. შე დაპირება დავდეთ მაშინ რომ გავაგრძელებთ. აა რეგადასებმება და მაგით ყოველ საინტერესო შედერმა, პოლ შედერმა თავისი ციგნი ტრანსცენდენტური სტილი კინოში 40-45 წელს თავი იყო შარშან და ხელახალი გამოცემა გააკეთა, ბევრი რამე და სპეციალურად ერთი თავი ჩაამატა, სადაც საუბარია თითქმის სრულად slow cinema-ზე, ნელ კინოზე და რაღაც კონტემპლატიურ კინო და ეგეთ რაღაცებზე. და მოკლედ 2000-ების მერე რა კინოც არიან იქამდეც, იმიტომ რომ მისი წიგნი იყო გამოცემული 40-დები 73 წელს რაღაც ეგეთ პერიოდში და ნუ იმის მერე განვითარდა ხო მანენდ ხო შანტა ლაკერმანის 95-ში იყო რა ქვია იმას იმ კაც რა ქვია შენ რა ხსენ ტარკოვსკის 95-ში იყო და ყველაფერი იმის მერე მოხდა რაც მაგან წიგნი გამოსცა ხო და დაახლოებით 45 წელიში რაც კინოში მოხდა და კაკროს უსტათ იმის გაგრძელება მოხდა, რაცეც ისწერდა იქამდე კინოში. და ძალიან საინტერესოა მოიცდა რა და ამ ყველაფერი ეს თითქმის გაიაზრა და დაურთვა თავის ციგნს ცალკე თავად. და ამ ციგში არის ხო ამ ყველა ავტოზე ლაპარაკობს მათ შორის რა იგადასცე და საუბრობს უსტათ silent light-ზე, სკრინები დაიდებს ციგნიდან რაღაც დაილიქა რა ნაწილი და იქ წავიკითხე, ეს ეს ფოტოც აქვს ჩასმული silent light-დან და სპეციალურად სივრცე აქვს დათმობილი ამ ფილმზე ლაპარაკობს. და საინტერესო ის არის, რომ ეგეთ არა აკადემიურ მიდგომას მიმართავს პოლ შერედერი, რომელიც აი ნებისმიერ აკადემიაში რომ იტანო, უნივერსიტეტში რომ იტანო ეგეთი ესე გეტყვიან, რომ ოროსანი ხარ და ეს ამას არ მივიღებ, იმიტომ რომ არაა სამეცნიერო მიდგომა, რა საკეთებს, რომ კინოს ავტორებს რაღაც დიაგრამაში ათავსებს, მაგრამ ხო ანუ ძალიან არა აკადემიური მიდგომა არის. წრეს ხაზავს ესე, რომელიც ამბობს, რომ ეს არის ტარკოვსკის წრე და ტარკოვსკის წრე ნიშნავს რეჟისორების გაყოფას ერთი კრიტერიუმით. და ეს კრიტერიუმი არის, რომ რეჟისორი ფილმს რო იღებს, რისთვის იღებს? ერთი არის, რომ შენ იღებდე მაყურებელი გაინტერესებდეს ამ ფილმზე, ფიქრობდე როგორც კომერციულზე და როგორც სახალხო სანახავ
ნაწარმოებზე და შენ ფილმს რო იღებ, ანუ გულისხმობ რო ამ ფილმის ნახვა გადაღება, იმიტომ გინდა რომ ხალხმა ნახოს, ხალხს ანახო, კინოთეატრებში დადგა, რაღაცეები ატარო აქეთ-იქით და ნუ ხალხისთვის არის და ხალხზე კომუნიკაციო. და არსებობენ რეჟისორების მეორე ნაწილი, რომელიც ტარკოვსკის წრის გარეთ ხვდებიან, და სწორედ ეს არ კრიტერიუმი, რომლისთვისაც კინოს გადაღება არ არის ეს, ანუ კინოს ერთი კომერციულად არ უყურებენ და მანდ გადის ეს ყველა სერ ალბეთ სერა და ისინი ალბეთ სერას ფილმის იქნება მაგალითად. ხო, ხო, ეს იმიტომ რომ აქ ფესტივალზე არის და ბელატარი და ოღაცები ამ წრის გარეთ არიან, იმიტომ რომ მათ გაცხადებულად აქვს, რა ანუ ინტენშენ თავი ეგ არის, რაც ამ წრეს განსაზღვრავს, რომ ყველა ეს იღებს რა ფილმს, არიღებს მაყურებლისთვის. და ნამდვილად იცი რომ სხვა რაღაცისთვის იღებს, ერთი ან შეიძლება კინოს კვლევა აინტერესებდეს თავის თავში მარტო, შეიძლება უბრალოდ კინოს ფილმს იღებდეს როგორც სამუზეუმო ექსპოზიცია ან რაღაც ეგეც და მოკლედ ბევრი მიმდინარეობაა და პოლ შენდერი ამის მიხედვით ყოფს რა ეს წრე ტარკოვსკის წრე და აქვს, იმიტომ რომ ტარკოვსკი არის მაგის განყოფი ყველაზე ეგოისტ რეჟისორად მიიჩნევს როგორც ანუ ტარკოვსკი რა თქმა უნდა ბელატარის იმაში გადის ხო კატეგორიაში თუ ტარკოვსკია ეგ რა თუ ზღვარია ტარკოვსკი ეგ ზღვარი ან ტარკოვსკის იქით გადახვალ ან ტარკოვსკის აქეთხარ რა აჰა ხო და მოკლედ და კიდე მიმართულებები აქვს რა მე როცა ამ ზღვარს გაცდები ამ წრეს რო გაცდები მე არის ну Пол Шредерс აქვს სამი განშტოება, სად შეიძლება წაიყვანო кино. ერთი არის რომ ანუ ფილმები წრეს რო გასწდებიან და რადიკალიზმის კერომიდიან რა, რაღაც ჩხების კერომიდიან, ცითად სამი მიმართულება, ანუ მოკლედ სამი გზა აქვს დასახული, ეს სამი გზა არის, რა ვიცი, მე რა შეგვიძლია თქვა ეს ფოტოს ჩადოთ, სადაც რეალობა რა ქვის ჩანს. და სამი გზა არის ერთი რომ кино შეიძლება იქცეს როგორც სერვეილენს კამერა, ანუ დამხედავთ თვალთვალის თვალი, თვალთვალის კამერა. როცა მივიღოთ რომ უბრალოდ შეიძლება ეს კამერა დააყენო, ეს თუნდაც ფარული კამერა იყოს და რაც იმაში მოხდება, თქვა რომ ეს არის кино რა, ანუ ეს არის ის უკიდურესობა, სადაც кино შეიძლება მივიდეს, ერთი უკიდურესობა. მეორე უკიდურესობა, სადაც ეს ყველაფერი შეიძლება მივიდეს. მეორე უკიდურესობა არის სამუზეუმო ექსპონატი და არტ გალერეა რა. არტ გალერეაში დღესაც რო შევიდეთ, მაგ არტ გალერეებში ვნახავთ ნამუშევრებს, პროექტორებია მინათებული და ფილმები გადის, რომელიც რო დააყენო კინოთეატრებში ვერ ნახავს და ზოლტოვებში თითქოს არ უყურებთ რა. არის ფილმი იქცა უკვე მუზეუმის სამნაწილად, როგორც არის გამოსაფენი ნაწარმოები, როგორც ეგეთი რა, ხო. და ეს არის ერთ ეგ კიდე მეორე მიმართულება არის, კენად შეიძლება ფილმების ეს რადიკალიზაცია მივიდეს და აქ მესამე რა. მესამე ეს ეძახის მანდალას და მანდალაში გულისხმება სარიტუალო ან ესეთი მედიტაციური გასვლები, რა უკიდურესად რო გადიხარ და ზედმეტად რიტუალში რო გადადის, ზედმეტად რაღაც სულიერ რაღაცებში. ხო და ეგეც ძალიან განშტოება არის. და ამ რუკაზე, ამ დიაგრამაზე განაწილებული ყავს რეჟისორები. რაც აკადემიურობა იმაში მდგომარეობს, რომ ვერანაირ დიაგრამა იმას ნიშნავს, რომ მათემატიკურად განსაზღვრო კოორდინატები, ვისაც ჩასვა და როგორ სწავლა, როგორ სწავლა ფილმის რეჟისორებს, რადგან დაალაგებ რაიმე დიაგრამას ვერანაირ სუბიექტურია. სუბიექტურია ძალიან ეს არ ჩასმული. მე საერთოდ ჩავსვა. იოსელიანი აქ წავა. თვითონ სად არის? თვითონ არა, არის ეგეთი. სხვადასხვა რომ თქვა, first reformso, მაგიტო first reform ამ ბოლო ფილმი გადაიღო პირველი თავისი ჩანაფიქრი, ესე თქვა, გონდა როგორც ლაპარაკო ჩემ დროიდან. არა. First reform იყო პირველი ცდა, რომ ტრანსცენდენტული კინო თვითონ ეცად როგორც რეჟისორს, იმიტომ რომ იქამდე მე ამ სტილს კი ვიკვლევ, როგორც კინო ცოდნა და კინო კვლევარი, მაგრამ არასდროს არ ვარ დაინტერესებული, რომ ეგეთ კინო გადავიღო რა. სულ მთელი ცხოვრება ოძუზე და ბრესონზე და დრეიერზე წერდა, მაგრამ არასდროს არ მოსდომებია, რომ მათნაირი სტილის ფილმები გადაიღო, იმიტომ რომ ამას ჩვეულებ, ექშენი მეოსებაო რა, და რა ვქნაო და ექშენი არ ჩემთვის ის, რაც კინოში მე რაც მომწონს. შეიძლება მასზე წერდეს და ყველაზე უკეთესად წერს რა, როგორც კინო კვლევარი, მაგრამ ეგეთი კინოს კეთება თვითონ არ უნდა და არ საკეთებდა და ეხლა ამ ჭიგნის გამოცემის პარალელურად დაწერა სცენარი და first reformat იდეაში თვითონ ამბობს, რომ ამ სტილის ფილმია, რა მე უბრალოდ სასუს ნამუშევარი და ვერ გამოუვიდა რა. ხო, first reformat რაღაცა უნდა ითქოს. გულაპარაკი ერთ-ერთ მაგაფენში და ხო და ეხლა მივიდა თვითონ რა კურიოზამდე და მივიდა ახლა ხელში სავალი იყო და მივიდა ბილდაფი იყო საჭირო რეიგადასამდე.
პირველად რომ მაგ ნაწარმოების მაგ ციგნის ან ხელახლოდ გამოცემული ციგნის რაღაც ნაწილები დაილიქა, მაშინ შევედი და indiewire.com და რაღაცებზე იდო და დიაგრამაც იყო დაილიქული და ეს რაღაც ფრაგმენტებიც და შევხედე ეს იმას რა ქვია დიაგრამას და კარლოს რეიგადასი არ არის რა. და რა უნდა იყოს და კაცემ ციგში სვლად ლაპარაკობს. ხოდა იქვე ერთ სპეციალურად რეგისტრაცია გავიარე საიტზე რომ კომენტარი ჩამოწერა რომ კარლოს რეიგადასი სად არის. ხოდა თქვა და არ უნდა პოსხობდა და არ არის შეიძლება. ქონდა ეს ინტერესი ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი პოლშეთერი საქართველოს ჩამოვიდა და ბათუმში ჩამოვიდა და მოხდა ესე ჩამოვიდა და რაღაც მცირე ინტერვიუ ჰქონდა და იქ საუბარში ვკითხე რომ მეთქე აი დადგა იქ დრო რომ ველაპარაკე ამ დიაგრამაზე და კარლოს რეიგადასი არ არის მეთქე იმ დიაგრამაში რა და მაინტერესებს შეცდომა თუ რამე მიზეზი გაქვს რის გამოც არ ჩაგისავს მეთქე რა და დაფიქრდა და ჰქონდი შეცდომა უბრალოდ დავიწყე ხო ხო ეხლა ეს შეცდომებს არ შეიკავს არ ვიცი რა იქნება მაგრამ მე თქვა რომ დაფიქრდა და ისეო მაგის გაправება შემიძლიაო რა, იმიტომ რომ კარლოს რეიგადასიო, მხოლოდ ერთი ფილმით არისო მაგ სტილის რეჟისორიო რა, Silent Light რაც ლაპარაკობს. სხვა ფილმებით არაო, მაგრამ რაც არის, ძლიერი არგუმენტი. ხო, და უბრალოდ ხო გამორჩა. მე დავიწყდა და შენ იყავ პირველი ვინც შეახსენა. ხო, არ ვიცი ეგ როგორ მოქმედებს, მაგრამ ეს კიდე რამე თქვა საინტერესო ბათუმში. თან არა და თან კი, იმიტომ რომ master class-ში რომ ჩაატარა ძალიან მოკლედ ჩემი აზრით სამარცხვინო master class-ი იყო თ არა შედერის მხრიდან. იმიტომ რომ კაცი მოვიდა სალაპარაკოთ და ლაპარაკი უნდა და უბრალოდ დარბაზი დავხვდით ისეთი მომზადებლები, აი უბრალოდ მე ძალიან შეფცხვა. თუ იმას რო თავი დავანებოთ რომ დაახლოებით 3 წუთი დაიწყოს speech თავის ლექცია დაიწყო ლაპარაკობდა და 3 წუთი რო გავიდა უბრალოდ გაჩერდა და ალბათ სახეებს რო შეხედა რა მაყურებლების მსმენელების სახეებს და იკითხა რომ ხელი აწია თუ ინგლისური რამდენმა იცოდა სამა კაცმა აწია და რა ასე ქონა მაშინ ხო თარჯიმანი არ ყავდა ხო მიიხვდა რა და მე ერთ-ერთი ორგანიზატორი ზვიადი იქ მგონი ბათუმის ან ბიოფის ორგანიზატორი მან ითავა ან სინქრონული თარგმანი ხო რამაც დაღალა კიდევაც შედერი და თან ასე დონის ნუ კაი ინგლისური პრობლემა არ არის ოცნებაში არ არის ინგლისურს სანდები აღარ არის მაგრამ ესა უბრალოდ მომზადებლები ვიყავით ძალიან ანუ კაცი ვერ მიხვდა ჩვენთან რაზე უნდა ელაპარაკა რა არა და მრავალ მხრივი სალაპარაკო ავტორი არის როგორც მას შემასთან შეგიძლია ლაპარაკი როგორც რეჟისორზე როგორც სცენარისტზე იმიტომ რომ სკორსეზეს აკონომ ოპოს ფილმების სცენარისტი ეგ არის რა და სხვა შორის კორსეზეს ფილმების ხო რა ხალ გამახსენდა რეტროსპექტივა ხო გადის ამ მომენტშიც და მაგალითად ერთ წყვილს თანაგერს ლაპარაკობ ხო და ძალიან მომზადებელი და დარბაზი ვიყავით იმდანად რომ მე ან დახლობთ 9 საათში შეწყვიტა რა თავის რაღაცებს ლაპარაკობდა და მიხვდა რომ თათარ გამოდიოდა უბრალოდ გაჩერდა და კაი შემეკითხეთო და გიპასუხებთო და ეგეც რო თქვა რომ შემეკითხებთ და გიპასუხეთო ხალხი ვერაფერს ვერ ეკითხება მარტო ეკითხება და სკორსეზე როგორი ტიპია და ხა არ უნდა ამბობ სკორსეზე ლაპარაკი აშკარად იმიტომ რომ ერთი წლის წინ კი არა სულ ახლახანს წიგნი გამოსცა რომელიც 55 წელის მერე ხელახლა გამოითხარა და აი რა დიდი მოვლენა არის იდეაში რა და თავის თავზე უნდა და ლაპარაკი და სკორსეზე კითხულობდა ხო მე იქ ინტერვიუ მქონდა მომწოდებული და სკორსეზე ჩდილში ყოფნა მაინდამაინც მიხედავდა და ეს ინტერვიუს კითხები მქონდა რა ეს გამზადებული სტრუქტურულად და ხალხი რო ეღარ იყო ავდექი და მე ავიღე და არ მინდოდა რომ მე იქ მეკითხარ იმიტომ რომ ინტერვიუს ვემზადებოდი და მე ინტერვიუს კითხები გადმოვიდი ამისთვის რომ კაი მოდი შევეკითხოთ რა რაღაცები რომ მოდი ხალაპარაკო გაუჩინდეს და ერთ-ერთი კითხვა რაც ვკითხე რომელიც რელევანტური არის სკორსეზესთან მიმართებაში ეხა ამ რეტროსპექტივასთან არის ის რომ Facebook-ზე ტვინს ვჭამდი ხოლმე სკორსე ტაქსისტზე ლაპარაკის სასრა ტაქსი დრაივერზე იმიტომ რომ შედერს ძალიან შევყევი და მისი ბევრი რამე წავიკითხე მოვისმინე მათ შორის ის როგორ წერდა ამ ფილმს ან სცენარისტი რო არის თელ თავში ცხოვრების რაღაც მომენტი თვითონ რაღაც კრიზისი დაუდგა ცხოვრებაში და მომენტში გადაწყვიტა რომ იქამდე მივიდა რომ თუ ამ თავის ამბავს ნაწარმოებში არ დაწერდა
იყო საშუალო შესაძლებლობა, რომ თვითონ გადაქცეული იყო იმ ფსიქოპატად თუ იმ კრელად რაღაცამდე, ხო და სუბლიმაცია გააკეთა, ანუ შექმნა გმირი და ანგმის მისცა ყველაფერი. გამალება თავიო. და ხო და ამ და ნაწარმოებში ჩაიდინა ეს რებელობაც, კრელობებიც, რაღაცა ყველაფერი იქ ფურცელზე გააკეთა. რაც შეიძლება ცხოვრება შექმნა. ამით აიცილა ცხოვრებისგან ეს ბედი რა, რომ შეიძლება მას გადახდომოდა. და ამდენად ბევრი ნამე რომ აქვს ჩადებული თავისი ამ სცენარში, რომ ყოველפרי ყველაფერი ჩემია რა ამბობს რა და ანუ ფილმს ეწერება ბაის მარტინ სკორსეზე და ყოველთვის ეს ჭამდა ხოლმე ეს კითხვა, როგორ შეიძლება ზოგადად მარტო ერთ-ერთ ფილმზე კი არა, ზოგადად რომ ილაპარაკო კინოს შემოქმედებაზე რა, ხო ბევრი ავტორი ყავს იდეაში, შეიძლება ვიდაოთ მაგაზე ხო ლაპარაკობთ, ხო ვიდაოთ კიდევაც, ხო ბევრი ავტორი ყავს ერთი ავტორი, ეს კარგი მაგალითი, მაშინ არ გამხსენებია ეს ტაქსისტი მაგალითი, მაგრამ კარგი მაგალითი იმიტომ რომ მივხვდეთ რომ ტაქსისტი ხო ავტორად სკორსეზე ითვლება, მაგრამ რეალურად ვიცით და გეტყვი მაგას რა იყო და ესეთ შემთხვევა არის რა, ანუ როცა ამდენად ბევრი სცენარისტია ფილმში, ანუ ყველაფერი სცენარისტია, პოლ შედერმა თავისი ცხოვრება მოგვიყვა და სკორსეზე უბრალოდ გადაიყო. და როგორ შეიძლება ამ ფილმს ეწოდოს სკორსეზეს ფილმი? ანუ ეს კითხვა მაწუხებდა. ანუ ეს кейსი იყო რა და სპეციალურად, ანუ სპეციალურად შეშო უბრალოდ შეხვედრაზე მომეთა ეს საშუალება, რომ ავდექი და ესე ეგ კითხვა დავსვი, რომ ანუ როგორ თვლი მეთქი რა, როცა ამდენად ახლობელია შენთვის და ეს სკორსეზეს ფილმი რო ქვია მეთქი რა? რას ფიქრობ მაგაზე და ძალიან საინტერესო პასუხი მითხრა და ისეთ რაღაცები დაამატა, რაც იქამდე არ მიფიქრია და უბრალოდ ხა სკორსეზეს რეტროსპექტივაში ძალიან საინტერესო არის თქვა, რომ კიო გეთანხმებიო და სხვადასხვა ძალიან საინტერესო კოლაბორაცია გქონდაო ჩვენ და ეგეთი რაღაც თქვა, რომ ტაქსი დრაივერი, რომელიც პირველად გადაიღო, ანუ სამეულმა რა თქვა, რობერტ დენირო, მარტინ სკორსეზე და პოლ შედერმა, ხო ტაქსი დრაივერი სამეულია და პირველი ფილმიო არისო, პირველ ფილმშიო ძირთადად ჩემზე იყო რა, ტაქსისტში მთავარი ფიგურა იყო პოლ შედერი რა, ანუ ის უფრო მეც წყვეტდა ფილმისთვის ვიდრე სხვები და სხვა დანარჩენები უფრო მიყვებოდნენ მას და ამის გამო ტაქსისტი უფრო ჩემი ფილმიო. მე დაასახელა მეორე ფილმი რეიჯინგ ბული, სოფიანი ხარი, სადაც თქვა რომ იქო მე რაც ტაქსისტში ვიყავი ეს იყო რობერტ დენირო, ანუ იქ უფრო დენიროს გარშემო ვიყავით ყველანი, ანუ ის იყო უფრო მეტი, უფრო წონიანი ფიგურა და რეიჯინგ ბული თაწორი. რეიჯინგ ბული უფრო დენიროს ფილმია, ხდები? და მესამე ფილმი, რომელშიც დენირო აღარ არის, მაგრამ ქრისტეს უკანასკნელი ნებანი. ცნობა ხო? ნებანი ხარ. ხო, კიფსონი. ქრისტეს უკანასკნელი ცნობაში მიხვდათ იმისა, რომ კაზანძაკისია წიგნის ავტორი და შრედერის აქვს და სცენარებული, სცენარისტი შრედერია. იქ თქვა რომ აი მაგ ფილმშიო ყველანაირი თავისუფლება სკორსეზეს მივეცითო რა. და ეგ თავიდან მომდა სკორსეზეს ფილმია რა, ან მე რა არო სცენარისტი ვარო რა. ის სკორსეზეს ანუ ეს კოლაბორაციის მაგალითები სხვადასხვა ფილმებში. ისე მაგნუმ ოპუსობაში შეუძლია მაგ ფილმში ეჯიბროს ტაქსისტს და ის იმას რეიჯინგ ბულსაც. მარტინ სკორსეზეს თუ ჩავწერე. კი, და მე გოდფელას მე არ მომწონს, მაგრამ ის ხო გოდფელას, ხო, ხო. მომშევალია კიდე. რადგან ხო, რამეთ დამატება კიდე და უბრალოდ მინდო ეს რადგან შევახეთ რეტროსპექტივას და სკორსეზეს გადავედით, აირიშმენზე თქვი ხო, რომ მე მგონი რაღაც ვერ ნახავ, იმიტომ სამ საათ ნახევრიანი. ბევრი მიზეზი დაგროვდა. ერთად ბევრი დაგროვდა, რომ 1-2 გამო შეიძლება ნახა კიდე. არა, მე ალბათ ნახავ, მაგრამ სამ საათ ნახევარი მართლა უნდა მიუძღნა რაღაცა ძალიან დიდი დრო შეიძლება ცხოვრების რა. აი, ყველაზე უცნაური ალბათ არ ვიცი, აქ არ შეიძლება მას სიტყვებს ხوارება, თორე ვიტყოდი რა მოვიდა და პოლ შედერს მაგ ფილმის იმ დიაგრამაში ჩასმაზე, რომელი დიაგრამა ეფემის მიიხმარა. რუსულიზმი ხო? ხო, მე არ ვიცოდი რომ მაგხელა არის და უბრალოდ ისა როშა გადავამოწმე, მეთქი ყურებას ფიქრობდი და 3 საათი და ხო, ნახევარი და მეტი იყო მე მგონი. ხო არა, ახსნა რა უცადოთ, შემიძლია მაგას 2-3 სიტყვით თქვა, მაგრამ ის არის რომ ნუ გვინახავს გრძელი ფილმები, საყვარელი გრძელი ფილმები ში ჩემსაც ბეჭდავის ბრძანებელი არის მაგალითად, რომელიც 4 საათის რო იყოს, 5 საათის რო იყოს, შემიძლია უყურო და მიუხედავად იმისა, რომ კინოთეატრებში არის უფრო შედარებით მოკლე ვერსია, მე გრძელი ვერსიებიც როიდება ხოლმე, მასაც სიამონებით უყურებ.
ეს არის ერთი ფილმი, ძირითადად კომერციულ კინოში თუ შეხედავთ, კომერციულ კინოში გრძელი ფილმობა არსებობს, არტჰაუსი და არაკომერციულ კინოს, რაც წრის გარეშე ხდება ძირითადად. რომელიც 7-9 სიგრძე, ხო, მაგრამ მან არის დიამეტრალური განსხვავება, ანუ პრინციპული, კონცეპტუალური განსხვავება არის ის, რომ როცა კეთდება ასეთი არტჰაუსის გრძელი ფილმები, აქ არ არის დაფუძნებული ექშენზე, იმაზე, რასაც კორსეზე იღებს, ან რაც ბეჭდების ბრძანებელია. ამ ფილმების მთელი არსი არის ტემპი და მედიტაციური დრო და ტემპი. რაც იმას ნიშნავს, რომ რაც იმიტომ თქვი სამი განშტოება რო აქვს ამ რუკას, რომ გადის კინოდარბაზიდან და კინოდარბაზი შენთვის იქცევა, ყოველ შემთხვევაში მაყურებლისთვის უნდა იქცეს ერთგვარი რაღაც სხვა სივრცე, ან უნდა იყოს მედიტაციური, სადაც შენ მედიტაციაში ჩდები და რამდენიმე საათი ხარ მედიტირებ, ან კინო უნდა მიგიყვანოს მედიტაციამდე და მაგითო გამართლებულია ზოგჯერ 7 საათი ჩდომაც. მეორე არის, რომ კინო უნდა განგაცდევინოს ტრანსცენდენტალურ სტილი, ეგ არის პორშელერი თავის ციკლში ამას ყველაფერს უკავშირებს და ყველაფერ პარალელით მიყავს ლოცვასთან და საეკლესიო პრაქტიკებთან. ეგეც არის, რომ შენ რო ეკლესიაში ხარ, ეკლესიაში 3 საათი გრძელდება ლოცვები და შეიძლება ძალიან დამღლელიც არის, მაგრამ თუ შეხვალ, ანუ თუ სპირიტუალურად მზად იქნები და არ ვიცი, მოერგები რა, სულ რაღაც სამყაროს, შენი 3 საათიც ის სხვანაირად გადის. როგორც ფლოუს, ეგეწოდებულ ფლოუ სტეიჯი, მდგომარეობაში ვარდები და დრო არის. ამ ყველაფრისგან, ანუ ეს არის კინოს ერთი მხარე რა, და არსებობს მეორე კინო, რომელიც არის კორსეზეს კინო და ყველა ექშენით, ყველა ფილმს უმეტესობრად ზვინახავს, ხო და ამათი ორის ერთმანეთში არე ვარანაირად არ გამოდის. ეს ფილმები მეტყვა 2 საათიანი, რომ ადამიანის ბიორიტმი და რაღაც ყველაფერი მეტნაკლებად გათვალისწინებულია რა და არ არის მოსული, არანაირად არ შეიძლება რომ 3 საათიანი, 4 საათიანი ფილმი გააკეთო ექშენზე, იმიტომ რომ ადამიანი გაძლებს საათ ნახევარი არის კარგი ის თქვა რა, 2 საათი კიდე შეგვიხა 2 საათი და 20 წუთი გვინახავს ეგეთი ფილმებიც, მაგრამ ძალიან შორს რო გახვიდე უკვე აღარ შეიძლება არაფერში და სკორსეზეს მე რატო გამეცინა მაგაზე ის იყო რომ რეჟისორებს, მითუმეტეს ჰოლივუდის რეჟისორებს ყოველთვის აქვთ ისინი არიან ყოველთვის ჩაგრულები, დაცენზურებულები, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ უნდოდეთ 3 საათიანი ფილმის გაკეთება საწყობაც, იმიტომ რომ ეს სცენაც მინდა რომ ჩავსვა მე, იმიტომ რომ აი სიცხვა ჩვენო, ისიცხვა ჩვენო და ამ ყველაფერს რა აწყობ, უცებ გამიგდის 4 საათი. და მე ყავს პროდიუსერი, რომელიც გეუბნება რომ დავაი 2 საათამდე დაიყვანე, იმიტომ რომ კინოთეატრში 2 საათი თვითონ დადგეს. მე რომელიმე თვითონ დაამონტაჟეო ტრიერმა როგორც კინო. ხო და ან უჩეხავენ ფილმებს და ბევრი სცენარი რომელიც რეჟისორს შეიძლება უნდოდა რომ ყოფილიყო ფილმში, მაგრამ არ არის, იმიტომ რომ ამ ვაჭრებინეს რომ ჩაისვა 2 საათში, 2 საათი და 20 წუთში. და ის ფაქტი, რომ ფილმი აღარ გამოდის კინოთეატრებში, ნუ კი გამოვა, მაგრამ მაინც ახალ Netflix-ის დაფინანსებულია და Netflix-ზე დაიდება კინოთეატრებში, ხო, ეგ კინოთეატრებში ეგ ბიორიტმი ნაკლებადაა, იმიტომ რომ შეიძლება დააპაუზო, როცა ლეპტოპში უყურებ, Netflix-ში როცა უყურებ და გახვიდე გამოქნე, მე გააგრძელო. და ამ კაცმა იგრძნო ეს თავისუფლება, იმიტომ რომ არავინ აღარ ყავდა, რომ დავაი 2 საათამდე შეაკეთო და ყველაფერი ჩაყარა. და რაც თქმა უნდა, ბევრი რამე იქნება ესე ჩაყრილი, რომელსაც კარგი პროდიუსერის პირობებში ალბათ ამოაყებინებდა და არანაირად არ იქნებოდა. და მე მგონია, რომ ამოყება უმეტეს შემთხვევაში კარგია, იმიტომ რომ რეჟისორები ზოგჯერ ვერ ხვდებიან ხოლმე, რომ ბევრი მოსდით და ბევრი დაგავი ყובה რა და რაც უფრო დააწურინა რეჟისორს, უფრო კარგი გამოდის ჩემი აზრით. ხო და მგონია, რომ მაგითაც დანაგვიანებული იქნება ეგ ფილმი რა და ალბათ კიდე და არ ნახავ. ხო. მე ნახავ, მაგრამ ეხლა გამახსენდა, რომ კიდე წინა ჩაწერაზე ეს ეგ დაპირება დავდები იმისი, რომ ჯოკერს ნახავდი. რომელსაც ალბათ ნახავ. და კიდე იქ კომენტარებში თქვი, რომ ნახავთ ხო ალბათ, მაგრამ არ მინახავ ჯერ კიდე, იმიტომ რომ არ ვიცი, არა ნახავ ალბათ, მაგრამ არ შეიძლება ძალიან ბევრი წელი გაიტეს მასერ. რომ რაც ნახავ, იმიტომ რომ ჯერთი იმდენი ლაპარაკეს თან ჯოკერზე, ყველა მხრიდან ის მომდის რა. აზრებია ყველას და უკვე რაღაც ჩემს გონებაში ავაწყა რა ეს ფილმი გარკვეულ წილად და რაღაცა აი არ მიდიხარ იქამდე რომ აი რაღაცა ეს ახლეა რომელიც მინდა ვნახო უკვე თანთა ძველებულია რაღაცნაირად ანუ ხო რა ვიცი ვნახავ რაღაცა ჯოკერი ვნახავ მაგრამ დღეს ვერ ვლაპარაკებ ასე შემიძლია ვილაპარაკო იმასე ხალხი რას ლაპარაკობს ჯოკერზე თორე ჩემს იმას ვერ ვიტყვი იმიტომ რომ არ მინახავს წინა პოდკასტიდან რაღაცები შემოვჭა მეც რა მაგრამ ბევრს ვერ ვლაპარაკებ, უბრალოდ რეკომენდაციის სახით მინდა რა რაღაცები გავცემ. იმიტომ რომ მაშინ მინდოდა რაღაცები მეთქვა.
პოდკასტები იყო, რომლებიც კინოს თემის ირგვლივ იყო, რომელიც საფულში გამწიანაც ხო საფულზე იყო, საფულში რა ნახე და რა კინოს მიმართულებით და მოკლედ პოდკასტები იყო, რაღაც საინტერესო ტარანტინოს და პოლ ტომას ანდერსონის ერთი ჩანაწერი იყო, რომელიც არ არის გრძელი, მე მგონი 9.5 საათიანი იყო თუ რაღაც ეგეთი და მე პირადად დამაკლდა რაღაცები, იმიტომ რომ ანუ რაღაც ასე ძალიან დიდი ორი ფიგურა ლაპარაკობს კინოზე, ხო? თან ეს ტარანტინო რაც და მან ლაპარაკს, ხა მაგარი პოლ ტომას ანდერსონს, რაღაცნაირად მინდოდა რომ პოლ ტომას ანდერსონს ცოტა მეტი ლაპარაკა, რაღაც იწყება და ხა ძალიან ის მოშოდა. მოგეთ ხო, ხა ფერს პოდკასტზე ვერ ლაპარაკებ, მაგრამ დავლინკავ ამ იმას საინტერესო რაღაცა მქონია. და ერთი პოდკასტი რომელიც დაკავშირებულია სერიალებზე ხო ვილაპარაკე წინა პოდკასტში და მაშინ მინდოდა ეს მეხსენებინა სერიალი რომელიც აფხულში ნახე და ჰქვია Afterlife-ი არის რიკი ჯერვეისის თრიან რიკი ჯერვეისის გაკეთებული სერიალი არის რა ანუ ხო ეგ შევია ხოლმე ოფისიც ეგრე გააკეთა რა თრიანად სცენარისტიც ეგ იყო რეჟისორიც ეგ იყო პროდიუსერიც და ამ შემთხვევაში მსახიობიც ამ შემთხვევაში ეს არის Afterlife-ი, რომელიც არის ძალიან მე მგონი საქართველოში მაინდამაც პოპულარობით არ სარგებლობს, შეიძლება ვწდები, მაგრამ არ შეხვედრია მაინდამაც და მგონი რაღაცა ესეთი როგორც თარგმნათ ქართულად hidden gem დამალული ხო რაღაც დამალული ხილია არის რაღაცა არის მოკლედ მე მგონი 6 სერია არის სულ და აი დროზე რო ამბობთ ის რა ხელა არის და ეს არის სულ 20-25-იანი სერიები არის რა 20-25-იანი მაქსიმუმ და ძალიან ბევრ დროს არ წაგართვის ანუ თრიად 6 ის რო გადაამრავლო მე მგონი სკორსეზე მოკლე ფილზე მოკლე სერიალი გამოვა და ისეთია რა ანუ მიუხედავად იმისა რომ რიკი ჯერვეისი კომიკოსი და კომიკოსად ვიცნობთ და ესეც რაღაც გარკვეულწილად კომედიის ჟანრში თუ ძალიან ცადეთ გავეყანოთ ამ სერიალს ძალიან სხვანაირი სერიალია ეგზისტენციალური კომედია შეგვიძლია ვთქვა და ურჩევდი იმ ხალხს რომელსაც აი დეპრესიაშიც აქვს მე მგონი კარგი საყურებელი ფილმი არის იმიტომ რომ თვითონაც დეპრესიული ფილმი არის რა მაგრამ მე მგონი დეპრესიის დროს ეს უფრო ჭირდება რა არა როგორია ხოლმე რომ ცხოვრება მშვენიერია და რაღაც ბედნიერი იყავი და რაღაც ხანდახან ეგ არ შველის ხოლმე იმიტომ რომ იმ მომენტში რაღაცა უნდა გაიარო შენ რაღაცა რომ ყველაფერს თავის დრო აქვს და ამ ფილმში არის ეს სიტყვა კიდე არსებობს ჟიზნენი ფილმია ხო და აი ჟიზნენი ხო და მაგრამ ძალიან კარგი არის თავიდან ცოტა შეიძლება მდორეთ მოგეჩვენოს მაგრამ ბოლ ძალიან კარგი ფინალი აქვს და კათარზისის დგება რა ოთ არა ისეთ ლოუჩთან რომელიც არ დგება შეიძლება აი ფილმში ხო და მოკლედ უბრალოდ მინდოდა ეს რაღაც რჩევის სახით თქონა და ეს Afterlife-ი და აქვე იმავე პერიოდში ნახე მოვისმინე რიკი ჯერვეისის პოდკასტი იყო 2 საათიანი ეგ უკვე გრძელი იყო სემ ჰარისთან მაგრამ ძალიან კარგი პოდკასტი იყო ზოგადად ლაპარაკობდა კინოზე სტენდაპ კომედიზე ლაპარაკობდა ხა ჩვენ თემას ვწდებით, მაგრამ ბევრ სხვა რაღაც საინტერესო რაღაცა ცენზურაზე ლაპარაკობდა და ბევრ კიდე სხვა თემაზე, რომელიც შეიძლება ჩვენ პოდკასტს ვწდებოდეს, მაგრამ მოკლედ ესეც რაღაცა რჩევის სახით დავდებ ამ იმას რა, ამ რაღაცას. იმაზე მეცინება რომ ჩვენ ეკრანის მიღმა ხედა ზოგადად რამ გონი თქვი რა ეს კალციმაც არ გამოვიდა გამონაკლისი იქიდან რომ აბსოლუტურად ჩვენი ციკლის ყველა გადაცემა რო ნახოთ, ერთადერთი ავტორი რომელიც ყველა გადაცემაში ხსენიება არის ტარანტინო. ხო და ძიაზე უთხარი და მოდი მორატორიუმი ავიღოთ ჩვენ ტარანტინოს ხსენებაზე, იმიტომ რომ ოკეი, ან ჯდება და ისთა ვახსენეთ მაგალითებად. არ არის ჩემი საყვარელი რეჟისორი. ხო და მაგის თქმა რა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გენიოსი კაცია და ძალიან მიყვარს, აი გიჟდები მაგის ფილმებზე. მაინც რა ჰოლდინგს ხარ რა კინო და რაღაც სხვა 1000 ავტორს ჩამოგიქვლი იქამდე. და იმაზე სალაპარაკოთ და ისე ხდება რომ ტარანტინოს გავიძახით და ხო და გიორგი ხა ტარანტინო აღარ ვახსენოთ. მერე რომ ხო მერე რომ მიყურებია და რომ გამხსენებ ამ ხალხს მეთქა რო ეგონოთ რომ აი რაღაც ფამბოები ხო რა ფამბოები და მეტი რო არაფერი არ ვინახავს არ წაგვითხოს რაღაცები და მე მგონი ერთი მიზეზი რასაც ვფიქრობ შეიძლება ის იყოს რომ უტო ახსენებთ ეგრე ხშირად რომ თვითონ არის ის ტიპი რომელიც კინოზე ბევრს ლაპარაკობს. აი ხო არიან რეჟისორები რომლებიც საერთოდ YouTube-ზე უხვად არის წარმოდგენილი თქვა. ხო. შეგვიძლია სხვათა შორის იმაზე. ესე შეთქვდება. შემდეგზე ვერნერ ჰერცოგზე გადავიდეთ, იმიტომ რომ YouTube-ზე გამახსენდა YouTube-ზე ჰერცოგი
ჰერცოგის ვერდო ჰერცოგზე ცალკე ალგორითმი მუშაობს. ახლა თუ ჩაწერე ჰერცოგი, ან გადახვედი ლინკზე, всё, მე ვერნო ჰერცოგის სამყაროში ხარ. და ძალიან კარგია. იმიტომ რომ მე მგონი ვერნო ჰერცოგის ფილმოგრაფიას ესე კარგად არ ვიცნობ, რამდენადაც და უნდა ჩავუჯდე რა, რაც რაღაცები მაქვს ნახე, მაგრამ რაღაცები არა და YouTube ინტერვიუები ძალიან საინტერესო მართლა რა. აი რო ფიქრობ, აი ხა ვერნერ ჰერცოგი. მეორე აქ და ეგ კაცი მაგის სცენარი პროგრამისტული, რა იმ მოდი გალაპარაკოთ და თანამედროვე ტექნოლოგიები. და ძალიან საინტერესოა ხო ეს ლაპარაკოთ. ხო და მოკლედ ეგ არის რა მაგონი. ხო და ცოტათი ჰერცოგი შეურიოთ ახლა შემდეგაც და იმიტომ რომ უხვად არის მართლა ხა ტარანტინოც არ მაქვს ყველა ინტერვიუ მე მგონი ნახი იმდენი რაღაცა დევს. ხო ძა ბევრია და ხა ჩართავდა ხო და ლაპარაკობს და უბრალოდ აი ეს არის ტვინი დაბინძურებულია ზედმეტად და ნაკიტო რაღაცა გახსენდება ხოლმე. არის რეჟისორები რომელიც ვაფშე არ ლაპარაკობენ ახლა. ტერენს მალიკის ინტერვიუ კი არა ფოტო არ არსებობს რა წესი არის და ხო და რაგივე პოლ ტომას ანდერსონი როგორც პირა. ხო შედარებით ისურვებდი ბევრი ყოფილიყო სხვა ავტორებიც რა. ხო და ამიტომ მე მგონია შეიძლება ესეც იყოს რომ ის გვაძლევს საშუალებას რომ რაღაცა უფრო მეტი ექსპოზიცია გვაქვს აი თუნდაც ინტერვიუების ვიდრე ხა ჩემ მართლა არა ჩემი საყვარელი რეჟისორი. აა ძა მიყვარს, მაგრამ ფოტოებში არ არის, ხო. აა, აი, ვერ აღვწეთ ტარანტინოს ვერც აქ. შემდეგ შევეცავ. შეიძლება არ გამოვიდეს. აა, აი, რამე გააკიდე დაგჭა. აა, თიდათ. ჰმმ. კარგი, მე მგონი ამოუწევთ მეტნაკლებად ფორმატი ისევ ექსპერიმენტალური გაგრძელდა. სხვა გარემოში წერტ, უფრო ზედ პოლიტიკაში იყო წინაც და ესეც პოლიტიკაში ოღონდ სხვა ფონზე შედვართ, სწორია, ხო. ამჯერად ხო, მოგწერეთ ფორმატთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, გავაგზავნოთ ესე თუ რამე შევცვალოთ და ასე შემდეგ. ეს იყო მაგაფინის მორიგი გადაცემა. და ერთ რამე შეგახსენებთ, რომ გარდა იმისა, რომ შეგიძლია ვიყუროთ. აი, ვის თქვა, რომ ეს შაობი არ დაგვიგებმას და ხო, ეს არ დაგვიგებმა. საერთოდ არ გვიმაფ ხოლმე, ერთხელ დაემთხვა კიდე რაღაცა ეგეთი იყო. ფერები არ მახსოვს, მაგრამ ეს ძალიან ურჯავი გოცა და ერთხელაც. ხო. არ გვიგებმას, მაგრამ ესე გამოდის რა. აა, ხო და კასბოქსზე შეგიძლიათ აუდიო ვერსიას მოგხსნიოთ თუ ვიდეო არ გაინტერესებთ იდათ. აა, მადლობა რომ გვიყურეთ და გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე.